ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით, ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. მოგესალმებით, ეთერშია პატარა პოლიტიკა, არჩევნებამდე დარჩენილია სულ რამდენიმე დღე და ვსაუბრობთ როგორც წესი არჩევნებისათვის მნიშვნელოვან თემატიკაზე, იქიდან გამომდინარე, რომ არჩევნებია მოახლოებული, თუმცა პროცესები ისე ვითარდება, შესაძლოა არა პირდაპირ უკავშირდებოდეს კიდეც არჩევნებს, თუმცა არჩევნების გარდა ძალიან ბევრი რამ ხდება ამ დღეების განმავლობაში. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ ლევან ალაფიშვილთან ერთად, იურისტ ლევან ალაფიშვილთან, სამართალმცოდნე ლევან ალაფიშვილთან ერთად. ჩანაწერები, რაც ყოველდღიურად ახალი ჩანაწერები ქვეყნდება, ან ძველი ჩანაწერები ახალი ფორმით და ასე შემდეგ, რომელიც და ასე ვიმსჯელობთ იმაზე, თუ უკავშირდება თუ არა ეს ყველაფერი საარჩევნო პროცესს და რა გავლენას ახდენს ზოგადად ქვეყანაში პოლიტიკური ცხოვრების განვითარებაზე და გადაცემის განმავლობაში ასევე ჩაგვერთვებიან ჩვენ ნაციონალური მოძრაობიდან და ევროპული საქართველოს წარმომადგენლები, რომლებმაც ერთმანეთის წინააღმდეგ განცხადებები მაინც და მაინც არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გააკეთეს, თუმცა მანამდე ჩვენ დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით ბატონო ლევან. მოგესალმებით თქვენ და რადიო მსმენელს. თქვენი შთაბეჭდილება პირველი დავიწყოთ ამით დღეს გავრცელებული განცხადებიდან გამომდინარე. განცხადებიდან უფრო სწორედ გავრცელებული ვიდეო და რაც გავრცელდა ვიდეო ჩანაწერია. იცით, მომდევნო სერია ქართული, ასე ვთქვათ, წინასაარჩევნო პერიოდი ჩვენ განვლილ ისტორიაში ყოველთვის ხასიათდებოდა, ასე ვთქვათ, ამდაგვარი ქმედებებით. ისეთი ქმედებებით, რომელიც გავლენას ახდენს გარემოზე, საარჩევნო გარემოზე, მხედველობაში მაქვს ამ მომრჩევლებთან მიმართებით ემოციური ფონის დამძიმება და შესაბამისად ამ პირობებში არათავისუფალ საარჩევნო გარემოში ჩვენი ამ მომრჩევლების ეგრეთ წოდებული იძულებითი წესით ურნებთან მისვლის და არჩევანის გაკეთების ისტორიას გულისხმობ, სამწუხარო ისტორიას, რომლის დასრულებას არ უჩანს ასე ვთქვათ საშველი, არადა ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი სახელმწიფოებრიობის განვითარებისთვის სწორედ ეს არის, სხვანაირად წარმოუდგენელია ღირსეული ადგილის დამკვიდრება დემოკრატიულ ლისაზოგადოების ოჯახში. ანუ, როდესაც ჩვენ არჩევანს ვაკეთებთ იმის მიხედვით კი არა ჩვენ რა მოლოდინი გვაქვს და იმ მოლოდინებს რომელი კანდიდატი იქნება, ეს პრეზიდენტობის კანდიდატი იქნება, ეს პარლამენტის წევრობის კანდიდატი იქნება, საკრებულოს წევრობის კანდიდატი, მერი თუ სხვა. ესე კი არ ვაკეთებთ არჩევანს, რომელი უფრო ჩვენთან ახლოა და ასე შემდეგ. და შესაბამისად ისინი პროგრამებს კი არ გვთავაზობენ შინაარსობრივად. არამედ გვთავაზობენ შოუს, რომელიც სხვადასხვა ინტენსივობით გავლენას ახდენს გარემოზე და შესაბამისად თუ კი ასე ვთქვათ რომელიმე სუბიექტს უჭირს საკუთარი ამ მომრჩევლების მობილიზება ან პირიქით მიზნად აქვს დასახული რომ დარჩეს ამ მომრჩეველი სახლში, დაძაბვა იმ დონეზე რომ ასე ვთქვათ მისთვის სასურველი შედეგი მიიღოს და არა ის ამომრჩეველმა გააკეთოს თავისი საკუთარი თავისუფალი არჩევანი. ესაა ჩვენი გამოწვევა. ბატონო ლევან, ახლა მანიშნეს მე რომ ეს ხაზი არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი გიორგი ვაშაძე. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. გამარჯობა, და ვარ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, ცუდად ისმის თქვენი ხმა, თუ შეიძლება ცოტა უფრო ხმა მაღლა, მსმენელისთვის გასაგები რომ იყოს. მე არა ვარ ხო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ძალა ერთობაში ეს წარმომადგენელი, ახალი საქართველოს. მაპატიეთ უკვე მე რამდენად შემეშელა ბოდიშს გიხდით.
ამ გადაცემაში შემეშალა თან მაინც რამდენჯერმე გაერთიანებული ოპოზიციის ძალაერთობაშიას პრეზიდენტობის კანდიდატი საარჩევნო შტაბის უფროსი გიორგი ვაშაძე. ახლა სწორად ხო ბატონო გიორგი. თქვენი დღევანდელი განცხადება პირველ რიგში არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე რამ განაპირობა ეს მოწოდება თუ მოთხოვნა დავარქვათ, რომელიც გულისხმობს მაღალჩინოსნების ქონებრივი მდგომარეობის შესწავლას. ეს გაკეთდა გარჩევამდე რამდენიმე დღით ადრე, მას შესაძლოა ძალიან ბევრი კიდევ სხვა პრობლემა არის გამოკვეთილი, იგივე ჩანაწერებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. გულისხმობს სულ სხვადასხვა სახის ჩანაწერებს, რაც ბოლო დღების განმავლობაში ისედაც ძალიან აქტუალურია. ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ყველა მოქალაქე უნდა მიიღოს განსხვავება, როგორ ქვეყანაში უნდა ცხოვრება. და ვინ უნდა მართავდეს ზოგადად ქვეყანას და უნდა იცოდეს თითოეული მაღალჩინოსნის შესახებ, ვინც უზარმაზარ ფულს აკეთებს და კორუფციულ სქემებშია ჩართული, სასახლეებს იშენებს და ასე შემდეგ, ხო? ეს ინფორმაცია გააქვსება რუსთავიორმა, სამწუხაროდ იმ სიტუაციაში ვართ, როცა რა გამოძიება უნდა მოვითხოვოთ, ან რა ასე ვთქვათ, პროკურატურას უნდა მიმართოთ. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ აღარ არსებობს ფაქტობრივად სამართალდამცავი ორგანოები და არანაირი აქტივობა საკითხებზე არ აკეთებენ. უბრალოდ თითოეულმა მოქალაქემ უნდა გადაწყვიტოს, ვის აძლევს ხმას 28 ოქტომბერს არჩევნებში და მათ უნდა ხოდეთ სრული ინფორმაცია. მე ამიტომაც დღეს მიმართე თითოეულ დასახელებულ ადამიანს, რომ საჯაროდ საკუთარი განმარტება გააკეთონ ამ უძრავქონებასთან დაკავშირებით, რომელიც მათ შეეძინეს ხელისუფლებაში ყოფნის დროს. მთელი ამ დღეების განმავლობაში უკვე მეორე ნაწილი გავიდა ამ ქონებასთან დაკავშირებით მომზადებული მასალის. მათი მხრიდან არის პასუხი ის, რომ ეს არის რაღაცა უტრირებული, თითქოს ეს არის მოგონილი ამბავი, მათი მხრიდან სხვა განმარტება არ კეთდება. მეორე ნაწილთან დაკავშირებით საერთოდ არაფერი არ უთქვათ მათ. ანუ მე ერთი რამე დავინახე, რომ გვარებს მშობლებს ეკისთვის, რომ მათზე დააფორმონ სახლები და ისიც დავინახე, რომ ეს ხალხი რეალურად ცხოვრობს ამ სახლებში და მის გარშემო მეზობლები ყველა მიციან ამის შესახებ. ვისაც არ აქვს საკუთარ სახელზე ეს ყველაფერი გაფორმებული. სამწუხაროდ რა არის იცით, თავი კორუფცია რატო არის ქვეყნისთვის პრობლემა? იმიტომ, რომ როცა საჯარო მოხელეს და როცა მაღალი თანხმობის ტვინში აქვს ფულის კეთება, ის არასდროს საქმეს არ აკეთებს. ეს მარტო ჩვენ ქვეყანაში კი არა, სხვა ყველგან ესე და ერთ-ერთი რადგან თვითონ არის რაჭინოს ბევრი ფული გააკეთეს და რაჭინოს მეტი ქსამი აიღოს. სამწუხაროდ ამ რეალობაში ვარ ჩვენ საქართველოში. ამ რეალობაში ვარ ჩვენ და იმიტომ რომ ქვეყანა წინ არ მიდის და არაფერი არ კეთდება ქვეყანაში. ერთ-ერთი საზრუნავი ამ ადამიანების არის ფულის კეთება და ის კორუფციული სქემები. აბა ეხლა სოციალურად დაუცველ გოგაშვილს საიდან გაუჩნდა ამ ხელასახმო, ხო? უცებ თანამდებობაზე მუშაობის შემდეგ მეც მიმუშავია თანამდებობაზე და რა ვიცი ხა პირდაპირ გეუბნებით რომ სახლის აშენების გადაწყვეტილება თავშიც არ მომწია არასდროს, ხო? იმიტომ რომ ჩემი შემოსავალი არ მაძლევდა ამის შესაძლებლობას რომ მე რაღაცა 3 სართულიანი და 4 სართულიანი სახლი ამიშენებია თუნდაც რაღაცნაირად გამერისკა, ხო? კი ბატონო, მე კრედიტი ავიღე, მაგრამ კრედიტი ბინა ვიყიდე ერთი სამოთახიანი, სადაც რა ვიცი, გადავიხადე და აბსოლუტურად ლეგალურად ყოველთვიურად ვიხდიდი ამ სესს და ნებისმიერ შეუძლია ნახოს ესა. ამიტომ ძალიან კარგად ვიცი საჯარო მოხელეს, რისი შესაძლებლობა აქვს და როგორ შეუძლია რომ ეს ყველაფერი გააკეთოს. მით უმეტეს განსაკუთრებით რამდენიმე სახლი გამოირჩეოდა თავისი ზომებითაც და უზარმაზარი, ასე ვთქვათ, სართულიანობით ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ საქართველოში ეს არის სერიოზულესი პრობლემა კორუფცია, ქტამი და ამიტომაც არის რომ ქვეყანა წინ არ მიდის. ბიუჯეტის სახსრების გაფლანგვა ხდება პირდაპირ. 4 მილიარდ ლარზე მეტი არის გაფორმებული ერთგვართა მოლაპარაკები. უზარმაზარი ინფრასტრუქტურული პროექტები არ თავდება და არ კეთდება, იმიტომ რომ აფორმებენ ახლად შექმნილ საკუთარ კომპანიებზე ხელშეკრულებებს, მე ეს კომპანიები ვერასრულებენ ვალდებულებას, მე ეს ფული ხრება საერთოდ და ესე ვართ აი ამ კატასტროფულ მდგომარეობაში. დიახ, დღეს ევროპულმა საქართველოს ცოტა დრო გვაქვს და ვჩქარობ რომ მოვასწროთ ამ მნიშვნელოვან თემებზე საუბარი. ევროპულმა საქართველოს თქვენ მოგიწოდათ, ასევე სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც უწყებათა შორისი კომისიის დატოვების შესახებ. რატომ არტოვებთ ამ კომისიას? რა ბერკეტი გაქვს იმ გაკეთების? ეს არის აბსურდი, რას ლაპარაკობ? ჩვენ დავტოვეთ უწყებათა შორისი კომისია და თუ გამოვავლინა უწყებათა შორისი კომისიის არაეფექტური მუშაობა, ეს ჩვენ გამოვავლინეთ. რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს, ეს არის
ახალქალაქის საარჩევნო კომისიის წევრი არის ჩვენგან წარდგენილი საოლქო საარჩევნო კომისიის და ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ შეიტანა უწყებათა შორის კომისიაში ინფორმაცია იმ კანონდარღვევის შესახებ, რომელიც ახალქალაქის კომისიის თავმჯდომარემ გააკეთა. ეს ჩვენ არ შეგვიტანია, ამიტომ ეს კიდე ერთი დეზინფორმაცია, რომელსაც ეს პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც პირდაპირ კავშირში არის ქართულ ოცნებასთან, ფაქტობრივად ახორციელებს. ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოლოს და ასე ვთქვათ, თავარი ამოცანა იყოს ამ შემთხვევაში სრულოცნების კანდიდატი სალომე ზურაბიშვილის დამარცხება, თქვენ ნახეთ კვირა დღესაც მათ თავისი გამოსვლის უგზავნილ დიდი ნაწილი დაუთმეს ჩვენი გაერთიანების კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის ლანძღვრს. ეს კიდევ ერთხელ მივთითებს, რომ ეს ჯგუფი ჩვეულებრივად ჩამოყალიბდა ბიძინა ივანიშვილის ხელის ოპოზიციად. და ეს განსაკუთრებით არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გამოჩნდა, ბატონო გიორგი. დიახ, ამაზე ეჭვები ყოველთვის იყო, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება ყველა ძალიან კარგად იცის ყველაფერი, ეხლა აბსოლუტურად ნათლად გამოჩნდა სამწუხაროდ ეს ყველაფერი. ჩარჩეთ კვირას, დავით ბაქრაძის გამოსვლა და ნახავთ ვის მიუძღვნა საკუთარი გამოსვლის დიდი ნაწილი დავით ბაქრაძემ. და როცა საუბრობენ დღეს იყო რომ რაღაცა საწინააღმდეგო აზრს არის მერე და ასე შემდეგ. მე ძალიან კარგად მახსოვს, ვიყავით ერთად პოლიტიკურ პარტიაში, ნაციონალურ მოძრაობაში 2016 წელს, შემდეგ ამ ადამიანების გამო წავედიმე ნაციონალურ მოძრაობიდან. ბოკერიების, ბაქრაძეების, გულავების და მათანების გამო უგულავ მაშინ დაკავებული იყო უბრალოდ ბოკერია, ბაქრაძე, ესა მაჭავარიანი, გოგორიშვილი ეს ადამიანები, რომლებიც მიწვეპარტიული ჯგუფია იყო მაშინაც, რომელიც მაქსიმალურად კეცავდა განვითარების შესაძლებლობას. დღეს ნაციონალური მოძრაობა ჩვენთან მაგალითად ახალ საქართველოსთან და სხვა პოლიტიკურ სუბიექტთან ერთად არის გაერთიანებაში, ძალაერთობაშია, ოპოზიციურ გაერთიანებაში, რაც სასახად მიუხედავს, რომ ამ ადამიანების წასვლის შედეგად ძალიან დიდი პროგრესი განიცადა თვითონაც ამ პოლიტიკურმა ჯგუფმა და ისინი კი ვინც წავიდნენ, ხო, ისე მარტო არიან, თავისთვის არიან და უბრალოდ კონკრეტულ დავალებებს ასრულებენ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების. მათი თქვათ უკვე ღიეთ უპირისპირდებით აი ამ ევროპულ საქართველოს ხო რა პირებთ და თან დაასახელეთ კიდეც არგუმენტად რომ თქვენი წასვლა ნაციონალური მოძრაობიდან მათ გამო მოხდა. ახლა ხო რა პირებთ უკან დაბრუნებას, ახლა გამიჩნდა ეს აზრი, როდესაც გისმენდით. სად უკან დაბრუნებას? ნაციონალურ მოძრაობაში. გასაუბრეთ, მე ვარ ახალი საქართველოს ლიდერი და ნაციონალური მოძრაობა არის ჩვენთან ერთად კოალიციაში ძალა ერთობაში. კი, მაგრამ არჩევნების შემდეგ პარტიას გულისხმობთ. ეს არის ფართო ოპოზიციური გაერთიანება, რომელიც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ, რომელსაც სხვათა შორის თავარი ვინც ეწინააღმდეგება ივანიშვილის დავალებით არის ევროპული საქართველო. გასაგებია, ძალიან დიდი. წარმოიდგინეთ უბრალოდ, რომ ეს პოლიტიკური ჯგუფი რო არასრულებდეს ივანიშვილის დავალებას, აბსოლუტურად სხვა ლანდშაფტი იქნებოდა თუნდაც არჩევნებზე. თუნდაც იმ რაღაც პროცენტს, რაც მათ მიაქვთ, აღარ გაუყოფდნენ ოპოზიციურ ძალებს, მაგრამ სამწუხაროდ ახასიათებდა ეს ყოველთვის ამ ჯგუფს, მაშინ როცა იყო ნაციონალურ მოძრაობაში და ეხლაც იგივე საგრძელებენ რაც მაშინ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, მსვლელობს შევახსენებთ, რომ ჩვენს ეთერში გვერდებოდა გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშიას პრეზიდენტობის კანდიდატი საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაძე, რომელმაც იმ ბოლო დღეებში გამოვლენილ პრობლემებზე ისაუბრა. ისინი უკვე გაერთიანებული ოპოზიცია, უკვე ბრალად დებს ევროპულ საქართველოს პირდაპირ და ღიად, რომ ისინი ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს იცავენ და მათ თამაშს თამაშობენ, ამაზე ჩვენ პასუხს მოგვიანებით მოვისმენთ, როდესაც ევროპული საქართველოს წარმომადგენელი შემოგვერთება, თუმცა მანამდე ისევ ჩვენ სტუმარს უნდა დაუბრუნდეთ. ბატონო ლევან, აი ეს შეფასება, ამაზე რომ გავაკეთოთ შეფასება, რაც ხდება ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოს შორის, არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ორ მთავარ ოპოზიციურ ძალას წინასწარი თქვათ მონაცემები ადამიანების განწყობები და ასე შემდეგ იმიანიშებს სწორედ იმაზე, რომ ეს ორი ძალა იყო მთავარი ოპოზიციური ძალა. როდესაც მათ შორის ხდება ასეთი დაპირისპირება, ვეღარ მალავენ ფაქტობრივად ერთმანეთის მიმართ განწყობებს და უპირისპირდებიან ერთმანეთს არჩევნებამდე, დარჩენილია მე მგონი 5 დღეა არჩევნებამდე. რით იხსნით თქვენ და რა გავლენა შეიძლება გქონდეთ და შემდეგ დაუბრუნდეთ ისევ იმ ჩანაწერებს, რითიც დავიწყეთ საუბარი. იცით რა ეს ახალი არ არის, ესეც თუ კი გავიხსენებთ საქართველოს პოლიტიკური ცხოვრების ისტორიას უკანასკნელი 10-15 წლის განმავლობაში ნახავთ რომ სხვადასხვა ფორმატში, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ინტენსივობით დროის პერიოდში ერთად მყოფი თითქოს და გაერთიანების საერთო პლატფორმაზე მყოფი ძალები ვერასდროს ახერხებდნენ
საერთო ენის მონახვას, შენარჩუნებას, საერთო სტრატეგიისას და არა თუ ამას ვერ ახერხებდნენ ერთმანეთსაც ეს ხმობდნენ თავს და ორივე საქმეს აფუჭებდნენ, ასე ვთქვათ. ერთიანდებოდნენ რა? ხელისუფლების ძლიერი პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ, როგორც წესი საარჩევნო პერიოდში, კრიტიკულ მომენტში ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, იშლებოდა. გვახსოვს ხო რიცხვით სახელების ერქვა 6-იანი, 9-იანი, 7-იანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და სხვათა შორის ისიც არ უნდა გავიხსენოთ. პატარა უფრო ხანგრძლივი ექსკურსიც თუ კი გავიხსენებთ ვარდების რევოლუციის წინა პერიოდს, იქაც არ იყო უკვე რევოლუციის გამოსვლების წინ თლათ ერთობა, გვახსოვს დაძაბული ურთიერთობა ჟვანიას ბრტასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, ფილარმონიის შეკრებილი ზურაბ ჟვანია და მისი მხარდამჭერები, ხოლო მიხეილ სააკაშვილი და მისი მხარდამჭერები საკრებულოში და შემდგომ ფარული მოლაპარაკებები და ასე შემდეგ. ეს უბრალოდ თუმცა ეს ორი ძალა მე მახსოვს არ და ესე ღიად არ დაპირისპირებიან ერთმანეთს, თუნდაც არჩევნებამდე, არათუ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე, არამედ მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. კი, ცხადი იყო, რომ ისინი ერთმანეთის კონკურენტები იყვნენ, მაგრამ ღიად არ დაპირისპირებდნენ. ხო, ეხლა ძნელია, ასე ვთქვათ, დეტალებს გახსენებთ, თუ მეწმუნეთ, რომ იყო ესეთიც იგივე, თუნდაც შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით პარლამენტში, მავანი ამბობდა, რომ ისე რამე პირველი ადგილი ავიღეთ და უფრო მეტი ან მანდატი მივიდა და სხვა ამბობდა. ეს უკვე კი, ეს უკვე როდესაც ფორმაზე შეიძლება ვიმსჯელოთ, თავდასხმა იქნება თუ გაუგებრო, ფაქტია, რომ მე ვსაუბრობ ერთიანობის შენარჩუნებაზე. ეს რა არის ამის მიზეზი? ალბათ ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველამ ერთად და საკმაოდ ის მძიმე, არ მინდა და ასე ვთქვათ, დაუმძიმოთ ჩვენს საზოგადოებას. ისედაც მძიმე ყოფა, მაგრამ ჩვენშია, იმიტომ რომ სანამ ჩვენთან სამოქალაქო კულტურა არ განვითარდება იმ დონეზე, რომ ჩვენ მოვითხოვთ და ესეც იქნება ისე მოვითხოვთ, რომ ყავდეს ნორმალური პარტიები, რასაც თანამედროვე დემოკრატიებში უყურებთ და არა, არ ვიცი, 2/10-ზე მეტი და მგონი ერთგაც 2-3 პარტია აქვს, ხო, რამდენიმე მგონი ახლა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობს სხვადასხვა პარტიის სხვადასხვა კანდიდატი ყავთ უბრალოდ, ესეთებიც არის ისე, რო იცოდეთ. ხო, და შესაბამისად ახლა ეს ამას სახელად პარტია რო ქვია და სინამდვილეში ამის უკან რა დგას, აი ამას რო ვიტანთ ჩვენ, ეს მიანიშნებს ჩვენს დაბალ პოლიტიკურ კულტურაზე და დაბალ პასუხისმგებლობაზე სხვათა შორის. იგივე ჩანაწერებთან, გარკვეულწილად სიღრმეს ვეუბნებთ, რომ მჭედოთ, მაგრამ რატომ ასე ვთქვათ მიმართავენ ამას? ან რატომ არიან ამ მდგომარეობაში ჩვენი პოლიტიკური ძალები? იმიტომ რომ არის გარემო, რომელიც ამას იტანს. საბაზრო ენაზე რო გადავთარგმნოთ, რა მოთხოვნაცა ის მიწოდებაა, ხო? შესაბამისად, იქნება მოთხოვნა, რომ არა, იცით რა, საგნობრივი დებატები, გრძელვადიანი ხედვა მინდა და ასე შემდეგ. იძულებული იქნებიან პარტიებიც გამართონ და საგნობრივი დებატებიც წარმართონ. გვექნება მოთხოვნა, იცი რა, სისხლი მინდა და აბა ვინ უფრო დაძაბავს სიტუაციას და სულ არ მაინტერესებს თავშეთ სოციალური პოლიტიკა რა გექნება და მემარჯვენე იქნები, მემარცხენე იქნები, პრორუსი იქნები, მე არ ვიცი, პროამერიკელი იქნები, ეს სულ არ მაინტერესებს. თავარი ერთმანეთს კარგად, ასე ვთქვათ, დასცხოთ და მე გული, ანუ არენა, ხო? ეს სანამ ესე იქნება ჩვენთან, ასე ვთქვათ, ესე განვითარდება პოლიტიკური პროცესები. ცუდი ესაა, რომ ნახეთ, ამით სარგებლობს პოლიტიკური ელიტა, ესე დავარქვათ, იცვლის რა სახეებს, მათ შორის ტყავს, შეფერილობას, ხო? შესაბამისად, მოდის იმ ლოზუნგით, რომ აი ამას მე შეგიცვლი. მაგრამ მეორე დღესვე კი არ შეუცვლის. ისევ გადმოიბრუნებს ტყავს და აღმოჩნდება, რომ წინა რო გაისტუმრა, იგივე ტყავის, იგივე ფერისაა ზუსტად. ნუ გარკვეული, ასე ვთქვათ, შეიძლება ყვავილები და ფიფქები ეხატო სანამ და გვარი რაღაცები, თორე იგივეა შინაარსობრივად, ხო? ესა ძალიან კომპლექსურია, მაგრამ მაინც მე იმედება ერთი რამის, რომ ეს ჩვენი პოსტსაბჭოური საზოგადოების გარდამავალი დემოკრატიის თანმდევია ამ ადამიანებისთვის დამახასიათებელია ხშირად, მაგრამ უკვე შემოგვესწრო ძალიან მაგარი ახალი თაობა. ისინი უკვე აქ არიან. ჩვენი თაობა არ ეგუება მას, ცდილობენ ასე ვთქვათ იგნორირება მოახდინონ ამ ფაქტის, მაგრამ მერწმუნეთ ის ახალი თაობა აქ არის განსხვავებული ხედვებით, განსხვავებული მოთხოვნებით, განსხვავებული პასუხისმგებლობით, რომელიც თბილისის წყალდიდობის დროს აჩვენეს და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ ჩვენ პოლიტიკოსებს მოვუწევთ ამ ყველაფრისთვის ანგარიშის გაწევა. ისინი სხვანაირ სახელმწიფოს აშენების საშუალებას ჩვენ თაობას პოლიტიკოსებისას პირველ რიგში არ მოგცემენ.
პატარა პოლიტიკის ეთერში ახლა რეკლამის დროა. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ცხადია გავაგრძელებთ ამ თემებზე საუბრობს. მოვისმენთ ასევე ევროპული საქართველოს პასუხსაც იმ ბრალდებების მიმართ, რაც ცოტა ხნის წინაც გაერთიანებული ოპოზიციის მხრიდან მოვისმინეთ. რეკლამა პირველი რადიოს ეთერში. საბავშვო აქციების ფესტივალი PSP-ში. მხოლოდ PSP-ში. ბავშვის მოვლისა და ჰიგიენის საშუალებებზე განსაკუთრებული ფასდაკლებები და აქციები. ნუბის, სებამედის, პლატის, სორველ ქეას, ზიაიას, ბიოდერმას, ჯონსონის გარკვეული პროდუქცია 30%-მდე ფასდაკლებით. PSP. ყოველთვის სასარგებლო აქციები თქვენი პატარებისთვის. არჩევნებთან დაკავშირებულ თქვენთვის საინტერესო საკითხზე ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ სესკოს სატელეფონო ცენტრში ნომერზე 241 00 51. გამარჯობა, რით შემიძლია დაგეხმაროთ? სერიალობით უნდა მომართოს სესკოს. მხოლოდ ყრუდას მენადაქვეითებული პირებისთვის განკუთვნილია ვიდეოზარის მომსახურება. თქვენი სურვილის მიხედვით ოპერატორები გიპასუხებენ ქართულ, რომ სარგებლოთ ჩვენი სერვისით. აზერბაიჯანულ, სომხურ ენებზე. საპრეზიდენტო არჩევნებისთვის არასამუშაო საათებში შეგიძლიათ ხმოვანი შეტყობინების დატოვება. მხოლოდ სესკოს ვებგვერდზე მოქალაქეებს, როგორც საქართველოდან, ისე საზღვარგარეთიდან, ონლაინ ჩათის მეშვეობით კონსულტაციას გაგიწევენ. მოქმედებს ინფორმაციის ავტომატურად, ხმოვან რეჟიმში და მოკლე ტექსტური შეტყობინებით მიღების სერვისები. პრემიუმ კლასის ნაღდი ბავარიული ალაო, უმაღლესი ხარისხის სურნელოვანი სვია, ზედაზემის ანკარა, უნიკალური წყალი. ასე იხარშება ლუდი, რომელიც დაბადებულია იმისთვის, რომ იყოს პირველი. ზედაზემი ანკარა. რეკლამა პირველი რადიოს ეთერში. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. ჩვენ დავბრუნდით რეკლამის შემდეგ ეთერში და ვსაუბრობდით რამდენიმე თემაზე ვსაუბრობდით. ახლა ეთერში ყავს ევროპული საქართველოს წარმომადგენელი, თუმცა მანიშნებია რომ ჯერჯერობით მაინც არ არის ხაზზე, ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს. ბატონო ლევან, ანუ ჩვენ ვსაუბრობდით ოპოზიციის დაპირისპირებაზე საარჩევნოდ და არა ვთქვათ იგივე დაპირისპირებას ხელისუფლების კანდიდატთან ოპოზიციის მხრიდან. ამ თემაზე მოგვიწია საუბრის შეწყვეტა რეკლამის გამო. გავაგრძელოთ ისე ამ თემაზე, ამასობაში მოვისმენთ. კი ბატონო. დიახ. სინამდვილეში ალბათ სწორი ტერმინი იქნება ქიშპობა და თავდასხმა, ხო? თორემ წინასაარჩევნო პერიოდში დაპირისპირება, კონკურენცია თავისთავად კარგია, ხო? ამას ვერ ხედავთ ზუსტად, რომ სიტყვები საგნობრივი იყოს და ანუ არის წეგანო 2 წუთის წინ ვსაუბრობდი, ანუ რინგი გვაქვს და შესაბამისად ვინ უფრო მაგრა ჩაარტყავს, შეურაცხყოფს. აი ამით არის, ასე ვთქვათ, იქ მოქმედი ფიგურანტები ამ ასპარეზზე დაკავებული და ჩვენ კიდე ზემოთ ვხედავთ აი ეს როგორც შუა საუკუნეებში და ეს ასე ვთქვათ რატომ ვერ ხდება ამის გაცნობიერება, რომ ეს მათი ინტერესებს აზიანებს პირველ რიგში და არ მატებს არც ერთ მხარეს არანაირ რეიტინგს და ამის შესაძლებლობას, რომ მათ უპირატესობას მოიპოვებენ თუნდაც არჩევნების დროს. ის რა შესაძლოა ეს სულაც წინასაარჩევნო პოლიტიკური ტექნოლოგია იყოს, ანუ მოწინააღმდეგის მიწება, კონკურენტის მიწებება, უბრალოდ კონკურენტის მიწებება შენს პოლიტიკურ მტერთან, ხელისუფლებასთან ამ შემთხვევაში, ხო? და შესაბამისად სავარაუდოდ ერთ-ერთი შესაძლოა ესეც იყოს, ერთიც გასათვალისწინებელია, რომ რეალურად ელექტორალურად ეს ორი პოლიტიკური ძალა ერთსა და იმავე, ასე ვთქვათ, ბაზით იკვებება, თუმცა არჩევნებით დადასტურებული ჯერჯერობით ასე ვთქვათ, ბაქრაძის ფრთას ჯერჯერობით ასე ვთქვათ არ აქვს, ანუ მისი გამოკვეთილი ამომრჩეველი ვინ არის, რა რაოდენობისა ესე ორი ან მეტი არჩევნები ესე ჩატარებული და ვერ ვიმსჯელებთ, ამიტომ ესეც შეიძლება ეს ორი მომენტი, ერთი პირველი მიაწებო შენ მოწინააღმდეგეს და ამით შენი ამომრჩევლის თვალში ასე ვთქვათ კონკურენტი ჩამოიცილა, მეორე საკუთარი ისევ საკუთარი ამომრჩეველი, ასე ვთქვათ, კრისტალიზება მოახდინო მის შენი ამომრჩევლისა შენს გარშემო და თავისთავად გაავლო მიჯნა სხვასთან, რომელიც თუ კი სტრატეგიულ, ასე ვთქვათ, თანამშრომლობაზე საუბრობ და კი საუბრობენ, მე მგონი ევროსაბჭოში მოაწერეს კიდეც ხო ხელი ამ ყველაფერზე და შესაბამისად ეს ცოტა გაუგებარია. სხვა შემთხვევაში, ასე ვთქვათ, გასაგები იქნებოდა, მაგრამ როცა ვფრობთ, ანუ რაღაც არსებით საკითხებზე ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, კონკურენტები ოღონდ
სტრატეგიულ საკითხებში პარტნიორებიც კი საარჩევნო ხელისუფლების წინააღმდეგ ამ შემთხვევაში საწინააღმდეგოს როდესაც უყურებ ძნელია გამართლება მოუძებნო ამ ყველაფერს. უბრალოდ არ არსებობს და იმიტომ. რეალურად ახლა რაზეც განაწყენდა ნაციონალური მოძრაობაც ეს გაერთიანებული ოპოზიციაც იყო ის რომ დავით ბაქრაძემ გუშინ არ ვიცი მოусმინეთ თუ არა დავით ბაქრაძემ მოუწოდა ფაქტობრივად გააკრიტიკა კიდეც ოპოზიცია და თქვა რომ პასუხისმგებლიანი ოპოზიცია არ აკეთებს ისეთ განცხადებებს რასაც ხელისუფლება გამოიყენებს იმისთვის რომ დააბრალოს არჩევნების წინ დესტაბილიზაციის მცდელობა ფაქტია რომ ხელისუფლება ამას აკეთებს ხო აბრალებს ოპოზიციას და მათი მთელი ბოლო დღების კამპანია იყო ამაზე აგებული ხელისუფლების ამ შემთხვევაში დავით ბაქრაძის განცხადებას როგორც იყო თუ არა მართლაც საწყენი ოპოზიციის მეორე ფრთისთვის ისე როგორც მათი მხრიდან კეთდება განცხადებები დააბრალოს ივანიშვილის ინტერესის გამტარებით იმის გათვალისწინებით თუ არ ვიცი ასე ვთქვათ პარტიული ან პარტიათა შორისი ურთიერთობები რამდენად ასე ვთქვათ არსებობს ან არ არსებობს გამიჭირდება მტკიცებით ფორმაში რაიმეზე მსჯელობა თუმცა ისე უნდა გავითვალისწინოთ და გავიხსენო უпроსტად ან გავიმეორო თუ კი რა ვიცი ქვეყნის გარეთ ზარზე იმით რაღაც დოკუმენტზე აწერ ხელს და შესაბამისად იმის ასე ვთქვათ რესურსი არ გაქვს ან არ განავითარებ რომ საჯარო განცხადება არ დაგჭირდეს და კულუარო ან ეგრეთ წოდებული ფარდის მიღმა იმსჯელო ამ საკითხს რაც საჯაროდ გამოიტანეს ამჟამად ეს თავისთავად ნიშნავს დიდ პრობლემას არა მხოლოდ ერთი რომელიმე მათგანში არამედ ორივე დიალოგი სადაც არ შედგება იქ ორივე მხარეს ბრალია და არა ერთი მხარის შესაბამისად ეს თავისთავად შეიძლება გადაითარგმნოს იმით რომ ორივე სხვადასხვა სტრატეგიული მიზანი აქვს და არა ერთიანი რაღაც სტრატეგიული მიზანი დაამარცხოს საპრეზიდენტო არჩევნებში მართველი პოლიტიკური ძალა შეიძლება რომელიმე მათგანის სიტყვაზე საკუთარი ელექტორატის ელექტორალური ბაზის გამყარებაზე უფრო მეტად ზრუნავს ვიდრე ამ არჩევნებში წარმატებაზე და ასე ვთქვათ გრძელვადიან პერსპექტივაში გეგმავს 2020 მხედველობაში უფრო გაუმჯობესებას ამ შედეგის ასე რომ რთულია რაიმეზე საუბარი გარდა იმისა რაც აღვნიშნე რომ დიალოგის არარსებობის პირობებში როდესაც საჯაროდ ხდება უკვე გაფორმებულ ასე ვთქვათ პარტნიორულ შეთანხმების ფონზე რაღაც აი ამდაგვარი განცხადებების კეთება ეს თავისთავად მიანიშნებს პრობლემაზე, სისტემურ პრობლემაზე და დიალოგის ასე ვთქვათ დეფიციტზე ქართულ პოლიტიკურ სპექტრში. არჩევნების წინ დღეებში ვიდრე ჩვენ შემოგვიერთდება ევროპული საქართველოს წარმომადგენელი, რა პრობლემას ხედავთ ყველაზე მთავარ პრობლემად? ჩანაწერების გათვალისწინებითაც ხელისუფლების განცხადება, რომელიც დესტაბილიზაციის საშიშროებაზე ალაპარაკდა და ყველა არჩევნების წინ გვესმის ხოლმე ასეთი ლაპარაკი, გავიხსენოთ საბურავების დაწვა და ასე შემდეგ, მომარაგება უბრალოდ ყველაზე პრობლემატური და რა შეიძლება გახდეს არჩევნებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ან შედეგების თვალსაზრისით ან თუნდაც იმის სავარაუდოდ რომ შეიძლება სიტუაცია დაიძაბოს. იცით რა, როდესაც მსჯელობენ რაღაც შესაძლო დესტაბილიზაციაზე, დაძაბულობაზე და ასე შემდეგ, მე მგონი თვითონაც არ არიან დარწმუნებული, უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვი რომ თვითონაც იციან რომ ამის რესურსი არ არსებობს დღეს საქართველოში, რომ ვინმე გამოიწვიოს დესტაბილიზაცია. შესაბამისად, მხოლოდ საჯარო განცხადებებით ამაზე მინიშნება, ერთადერთ მიზანს შეიძლება ატარებდეს, კვლავ იმეორებ ისე რომელიც ჩემთვის ატარებს სახელს ამომრჩევლის უპატივცემულობას მხოლოდ იმას რომ გავლენა მოახდინოს ამომრჩეველზე და სიტყვაზე დღეს მე და თქვენ თუ საუბრობთ იცით რა მოდი აბა ვნახოთ ან ხომ არ წაგიკითხავს ამად ამ კანდიდატს რა აქვს ან ამაზე რას ფიქრობს მომიყევით მოდი აბა მეორე შევადაროთ აი ამაზე მსჯელობის მაგივრად ვხედავთ და ვსაუბრობთ ჩანაწერებზე ვინ გააკრიტიკა ვინ ვის დაესხა თავს და ამასობაში მოვა 28 ოქტომბერი და მე ურნასთან ან მივალთ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს რომ ამომრჩეველი იყოს პასიური და ქვი ვისარგებლებ შემთხვევით და ორ რამეზე გავაკეთებ აქცენტს მოუწოდებ ამომრჩეველს პირველი არავითარ შემთხვევაში არ დარჩეს სახლში აი მივიდეს კენჭისყრის დღეს ურნასთან გააკეთოს არჩევანი ოღონდ ვის სასარგებლოდაც უნდა მის სასარგებლოდ არ გადახაზოს ბიულეტენი.
ამ ორ შემთხვევაში, ორივე შემთხვევა, ანუ არ მისვლა და ყველას გადახაზვა ბიულეტენში, ნიშნავს, რომ თქვენ უბრალოდ პასუხისმგებლობას ირიდებთ და იმ შედეგებზე, რომელიც ხვალ ან არჩევნების მეორე დღეს შეიძლება, ასე ვთქვათ, ის რეალობა, რომელიც არჩევნების მეორე დღეს შეიძლება შექმნეს, იმაზე პასუხისმგებელი შეიძლება პირველ რიგში სწორედ თქვენ იყოთ, კვლავ ვიმეორებ, არ მისვლა ურნასთან და მეორე მისვლა და ყველას გადახაზვა, ეს ნიშნავს პასუხისმგებლობისგან გაქცევას. შეიძლება არ იყოს ოპტიმალური არჩევანი, ისევე როგორც ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ არ გვაქვს საუკეთესო არჩევანი ხოლმე, ხო, გასაკეთებელი, არ გვაქვს ესეთ ფართო სპექტრი, მაგრამ ვაკეთებთ. ხო, შესაბამისად ნახეთ. ვინც თუნდაც ცოტათი მაინც თქვენთან ახლოს არის, არ ვიცი, რაღაც ნიშნით თქვენს მიერ, ოღონდ არავითარ შემთხვევაში არ გადახაზოთ ყველა. ბატონო, ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით. მე მაცნობებენ, რომ უკვე ხაზი არის ევროპული საქართველოს წარმომადგენელი გიორგი კანდელაკი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. და თქვენი დღევანდელი პოზიცია გაერთიანებული ოპოზიციის მიმართ და ასევე სხვა პოლიტიკური პარტიების მიმართ, აი ამაზე რომ ვისაუბროთ, ისინი რატომ შეგიძლიათ გაიმეოროთ სულად მოსვლა პოზიციაში? ჩვენ დიახ, გვაინტერესებს თქვენი პოზიცია თავდასხმასთან დაკავშირებით, რაც თქვენ დაგაბრალათ გაერთიანებულმა ოპოზიციამ, გულისხმობენ ისინი ბაქრაძის გუშინდელ განცხადებას, იყო თუ არა ეს თავდასხმა მოწინააღმდეგეზე და არის თუ არა ისინი მათი მთავარი ბრალდება არის, რომ თქვენ ბიძინა ივანიშვილის მოსყიდულები ხართ და მათ ინტერესს ატარებთ. აი ამას რას უპასუხებთ და შემდეგ გადავიდეთ სხვა საკითხებზე, რაც ასევე არჩევნებს უკავშირდება. ჩვენი კამპანიის მთავარი ფოკუსი და სამიზნე არის, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილის მთავრობის მიერ ქვეყნის უკანდახევა, ამას უცნობ ჩვენი კამპანიის 99%. მე არ მინდა ასეთ არასერიოზულ პირდაპირ თავდასხმაზე, არაეთიკურ თავდასხმაზე კომენტარის გაკეთება. უბრალოდ ჩვენ გამოვხატეთ წუხილი, მაგალითად მე დღესაც მქონდა კომენტარი, სადაც გამოვხატეთ წუხილი, რომ ზოგიერთ შემთხვევაში სამწუხაროდ ნებსი თქმებლიეთ ჩვენი კოლეგები ნაციონალური მოძრაობიდან გამოდის, რომ მათ ნაბიჯებს იყენებს ქართული ოცნება იმისათვის, რომ დააბნიოს და დააშინოს ამორჩეველი. დავით ბაქრაძემ აღნიშნა, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ ვამბობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა აპირებს არეულობას, მაგრამ რევანშისტული რიტორიკა, რომ ამას ჩამოვართმევ, იმას ჩამოვართმევ, განვაკულაკებ, ეს შურიზიებით გაჟღენთილი რიტორიკა ეხმარება ბიძინა ივანიშვილს, რომ ყურადღება გადაიტანოს საკუთარი შეცდომებიდან და იმ მდგომარეობაზე, რაშიც მათ ჩააგდეს ქვეყანა, ყურადღება გადაიტანონ და შეთხზან ეს მითიური არეულობა, სისხლისღვრა და ასე შემდეგ, რაც მათ უკვე არ არის პირველი არჩევნები, რომ ეხმარება ამორჩევლის დაბნევაში. მაგალითად, მე მქონდა ასევე ეს ბრიფინგი, სადაც ვისაუბრე იმაზე, რაზე ჩვენთვის დამნიშნულოვანია, რომ ჩვენს უცხოელ პარტნიორებს აუხსნათ, თუ რაოდენიმე სამართლოს საარჩევნო გარემო შექმნა ქართულმა ოცნებამ და როცა ჩვენ ვესაუბრებით მაგალითად სხვადასხვა სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაგალითად ჩვენ მოყავს ხოლმე, რომ აი უწყებათა შორის კომისიიდან საარჩევნო საკითხების შესახებ, რომელიც არსებობს იუსტიციის სამინისტროსთან, ეს კომისია იქ არსებული არაკონსტრუქციული გარემოს გამო, იმის გამო, რომ არაფერზე არ ახდენდა რეაგირებას ეს კომისია დატოვა პრაქტიკულად ყველა ოპოზიციურმა პარტიამ და ყველა მეტნაკლები ავტორიტეტის მქონე არასამთავრობო ორგანიზაციამ და ჩვენ გვეუბნებიან სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების წარმომადგენლები, როგორ აგერ ბატონი ვაშაძის წარმომადგენელი, მისი შტაბის უფროსის წარმომადგენელი, გიორგი ვაშაძის წარმომადგენელი, ისევ არის კომისიაში და თქვენ უბრალოდ არაკონსტრუქციულები ხართ და უბრალოდ შარზე ხართ, ასე რომ ვთქვათ. და ეს უბრალოდ ხელს გვიშლის ჩვენ და ზოგადად ხელს უშლის ყველა იმ ადამიანს, ვინც ცდილობს აუხსნას ჩვენს პარტნიორებს, რაოდენ ასე იგი თუდი საარჩევნო გარემო არის და არათანაბარი გარემო არის საქართველოში. აბა სხვა რა ახსნა შეიძლება ქონდეს იმას, რომ ბატონი ვაშაძის წარმომადგენელი დღესაც არის უწყებათა შორის კომისიაში. ასეთ რაღაცებზე არის საუბარი. დიახ, ბატონო გიორგი, აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ესაც უნდა გვეკითხა, რა თქმა უნდა თქვენთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი თემა ის გაერთიანებული ოპოზიცია ამბობს, რომ მათ უკვე დიდი ხანია დატოვებული აქვს და უბრალოდ საუბარი იყო ერთ-ერთი რაღაცა საკითხის განხილვაზე, აი ამ უწყებათა შორის კომისიაში და ისაც ამ პარტიის სახელით პარტიის უკაცრავად გაერთიანების სახელით არ მომხდარა ამ საკითხის დაყენება. დააყენა სულ სხვა ორგანიზაციამ. ასეთი პასუხი იყო დღეს.
არასერიოზული არგუმენტია, ფაქტი და შედეგი არის ის, რომ მე როცა ველაპარაკები საერთაშორისო სამამგროვებლო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომ უწყებათა შორისი კომისია არის სრულიად დისკრედიტირებული და იქ მუშაობა არის შეუძლებელი, ხანდახან ზოგიერთი წარმომადგენელი მე მეუბნება, რომ როგორ თქვენ უბრალოდ შარზე ხართ, აგერ ბატონი ვაშაძე წარმომადგენელი მუშაობს კომისიაში თქვენ შარზე ხართ. აი ეს არის რეალობა და სამწუხაროდ აი ესეთ ნაბიჯებს, რომლებიც ზიანს აყენებს ჩვენს მცდელობას ავუხსნათ პარტნიორებს, საქართველოს მიერ შექმნილი საარჩევნო გარემო, ამის უბრალოდ გამართლება არ აქვს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. ეთერში ჩვენ ცოტა დრო გრჩება, უნდა ვისაუბროთ კიდევ სხვა თემებზეც. დაუბრუნდებით ჩვენ სტუდიას, მანამდე მსმენელებს შევახსენებთ, რომ ხაზზე იყო ევროპული საქართველოს წარმომადგენელი გიორგი კანდელაკი, რომელიც ორ კონკრეტულ პრობლემაზე ისაუბრა, თორემ არჩევნებისთვის ძალიან ბევრი პრობლემა გროვდება ხოლმე და ბევრ პრობლემაზე გვიწევს საუბარი. ერთ-ერთი ასეთია ჩანაწერების გავრცელების თემა, რასაც აუცილებლად უნდა დავუბრუნდეთ, ამითი დავიწყეთ და ვეღარ მოვასწარით მსჯელობა. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, ბატონო ლევან, რა არის თქვენთვის? რაც ამ ჩანაწერებიდან ჩანს, ეს არ ეხება მხოლოდ დღეს გავრცელებულ განცხადებებს. საუბარია იგივე თუნდაც სუბელიანის ჩანაწერებზე, ხო, რომელიც არანაკლებ სკანდალური ჩანაწერია, ვიდრე ომეგა საქმესთან დაკავშირებული ჩანაწერები. აი ამ ჩანაწერებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა სახელმწიფოებრიობის თვალსაზრისით რა არის? ალბათ უნდა გავიმეორო და ყველაზე მოკლე პასუხი ეს იქნება, ხო, წეგან საუბრობდი, ანუ ფერსიცულიან ხოლმე თქო ეს რეალურად არავის ჩვენს პოლიტიკურ ისტაბლიშმენტში დღისასრიგის ნომერ პირველ ხელუხლებელ მწვერვალად ესე ვთქვათ არ აქვს დაყენებული ქვეყანაში სახელმწიფოებრიობის ფუნდამენტის გამტკიცება, ინსტიტუტების შექმნა და გამტკიცება. აი ეს როდესაც არ არის, ამ შემთხვევაში დანარჩენი ყველაფერი უკეთანმდევია და ყველაფერი შესაძლებელია უკვე, ხო? ამ ჩანაწერებმა ხო სისტემური თვალსაზრისით სწორედ ეს წარმოაჩინა, რომ ინსტიტუტები, ასე ვთქვათ, რეგულაციები ერთ მხარესაა, რეალობა სხვა მხარესაა და ამ ყოველდღიური ტვირთით დამძიმებული მოსახლეობა სულ სხვაგანაა, ხო? ანუ რაღაცა ეს გადღაბნილ სურათს გავს ჩვენი ყოფა, რომელიც უნდა დასრულდეს ერთით, საერთო ეროვნული კონსენსუსით. თუ კი შესაძლებელია თუ არა ახალი თაობა გვაიძულებს ჩვენ ამას, სანამ გვიან არ არის. ჩვენვე უნდა გავაკეთოთ ეს, რომ შევთანხმდეთ. არის რაღაცები, რომელსაც ხელი არ უნდა ვახსოვოთ. კონსტიტუციური პროცესი გავიხსენოთ და იქ ყველაფერი ხო ესე გადმოფენილი იყო. რა ის ინსტიტუტები, რა ის კანონი, რა ის ქორუმი, ერთი სიტყვით არა აქვს მნიშვნელობა. ერთ დღეს მიღებულს სულ სხვა რამეს ამატებდნენ, მეორე დღეს მიღებულს მერე კიდე სხვანაირად ეკენს უყრიდნენ. უზენაეს კანონს რო ესე ექცევი. პოლიტიკურ დოკუმენტად პარტიის წესდებად გადააქცევ, რომელი ინსტიტუციურ დემოკრატიაზეა საუბარი. ჩვენ ხო საბოლოო ჯამში მოგვიწევს ამ არჩევნების შემდგომ, რაც არსებითად მართლაც შეცვლის ჩვენ ყოფას, კონსტიტუციურ რეალობას ამ პრეზიდენტის ფიცის დადების შემდგომ. სწორედ ახალი კონსტიტუციური მართვის მოდელია, ხო, რომელიც პარტიული წესდების საფუძველზე უნდა წარიმართოს. მე დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან მოხდება შეთანხმება იმაზე, რომ ეს პარტიული წესდება ქვეყნის კონსტიტუციით ჩავანაცვლოთო, იქამდე უნდა მივიდეთ, მაგრამ არანაკლებ რთული პერიოდი, ასე ვთქვათ, ელის ჩვენს დემოკრატიას, ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებას, სამოქალაქო კულტურას და გავიმეორებ. ხელისუფლება და ინსტიტუტები გვეყოლება ისეთი, როგორც ჩვენ ვართ. ჩვენ თუ გვექნება პასუხისმგებლობა პირველ რიგში ჩვენს გასაკეთებელზე, ვიყოთ აქტიური, თამამი, რასაც გვაძლევს არა მხოლოდ ჩვენი კონსტიტუცია, არამედ საერთაშორისო აქტები. უკვე დღეს ჩვენი ხელისუფლება როგორიც არ უნდა იყოს, ვერ ჩაიკეტება, ჩვენ საერთაშორისო სამართალი გვიცავს, ხო? თუ კი ესეთი ვიქნებით, გვეყოლება ისეთი ხელისუფლება, როგორც არის. ცოტა ფერებში განსხვავებით, ან ტონალობებში განსხვავებით მხოლოდ და მხოლოდ. თუ კი მოვითხოვთ, მივიღებთ კიდეც. დარწმუნებული იყავით ამაში. დემოკრატია თავისით არ მუშაობს, დემოკრატია უნდა ამუშაო. ესაა მთავარი. როგორ უნდა მოითხოვოს საზოგადოებამ, ხო, არჩევნებზე მიდის და იღებს რაღაცა გადაწყვეტილებას, რომელიც მას გონია, რომ ასეთი პოლიტიკური ძალა შეასრულებს.
ის პოლიტიკურთა რომც მოდიოდეს უმრავლესობით არჩეული დაუშვათ ასეთი თეორიული რომ მოდის უმრავლესობით არჩეული ხელისუფლება არ ყალბდება და ასე შემდეგ არჩევნები. ვივარაუდოთ, ხო? შემდეგ ეს წელს 2012 წელი გავიხსენოთ, როგორ მოვიდა დღევანდელი ხელისუფლება. არავინ არ ელოდა მაშინ რომ ასეთ კონსტიტუციას მიიღებდნენ. მაგრამ მოხდა ის რომ მიიღეს, ხო, ასეთი კონსტიტუცია. რა უნდა ქნას, ხო, საზოგადოებამ ამისთვის? არის არაერთი ბერკეტი. შემდეგ არჩევნებზე გამოიყენოს იგივე? ეს ერთ-ერთია და არა ერთადერთი. არის სხვადასხვა ბერკეტები, ხო, რომელსაც უბრალოდ არ ვიყენებთ, ან თუ ვიყენებთ არასათანადოდ, ხო? რატოს დემოკრატიაში არის სხვადასხვა მრავალი მექანიზმი ამის ცვლილებისა. მაგალითად, აი ძალიან ისეთია, ხო, საკონსტიტუციო პროცესს რომ მიუბრუნდეთ ისევ. ესე რა ქვია, პარლამენტში წარმოდგენილი იყო საკმარისი რაოდენობა იმისთვის, რომ ის კონსტიტუცია გასაჩივრებული იყო საკონსტიტუციო სასამართლოში და მინდა გითხრათ პირველად მომავ თქვენს ეთერში მზადაც იყო კონსტიტუციური სარჩელის პროექტი. მოაწერა ვინმე მხელი? ყველა ამბობდა რომ იცით რა საშინელება ხდება. მოაწერა ხელი. ის ხო, ანუ ეს ხო პოლიტიკური დოკუმენტი არ იყო. მაგრამ პოლიტიკური მიდგომით მივიღეთ ის რომ არ გასაჩივრდა. ანუ თუ კი საკონსტიტუციო სასამართლოს არ მიმართ, ეხლა მე არაერთი სარჩელი მაქვს წარდგენილი, უბრალოდ სტრატეგიული ხასიათის საკითხებზე, იმის რომ მაგალითი მივცე, ან რაღაც მიმართულება შევაცვლებინო ხელისუფლებას, ხო? არაერთი მომიგია კიდე საბანკო საიდუმლოება იქნება სხვა, არა აქვს მნიშვნელობა. მაგრამ იცით რა დანახვა და შემდგომ ამისა მხარდაჭერაა საჭირო. როდესაც პოლიტიკური პარტია ხარ და შენ არ აკეთებ პირველ რიგში ამას. იცით რა მართალი არ ხარ საკუთარსავე ამ მხარდამჭერთან. აუმრჩეველთან კი არა, მხარდამჭერთანაც არ ხარ მართალი, იმიტომ რომ შენთვის ადვილია ისაუბრო რაღაც პოლიტიკურ თემაზე, არ ვიტყვი პოპულიზმს, ამაზე არ ვსაუბრო ამ შემთხვევაში, ისაუბრო ბევრ რაღაცაზე, მაგრამ თუნდაც შეზღუდული რესურსების პირობებში არ გააკეთო, არ გამოიყენო ის რისი საშუალებაც გაქვს, ხო? შესაბამისად იგივე საკანონმდებლო ინიციატივა დაუშვათ ეხლა შეგიძლია კი გაიარა რაღაც პროცესმა მიიღეს რაღაც კანონი, მაგრამ შეგიძლია ახალი პროცესი, თუნდაც ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი პროცესი დაიწყო, ხო, ახალი კანონპროექტის თუ საკანონმდებლო წინადადების ინიციატივით, შეაგროვო ხელმოწერები, ხო? იგივე თუნდაც ის იყო სხვათა შორის გადაღებული თემა იყო პრეზიდენტს არ აქვს საკანონმდებლო ინიციატივის უფლება და ამაზე იყო აგებული ყველაფერი, მაგრამ პრეზიდენტს ვინმე წაართვა იმის უფლება რომ ინიციატორი გამოსულიყო რომელიმე კანონპროექტზე ხელმოწერების შეგროვებისა და წარმატებითაც რო შეაგროვებდა და სხვანაირი პროცესი რო წარიმართებოდა ხო იყო ეს სხვათა შორის თქვენი მონამორჩილი იყო არ ვიცი თუ კი გაიხსენებთ არაერთხელ საჯაროდ მოუწოდებდი პრეზიდენტს სხვადასხვა კანონპროექტთან მათ შორის კონსტიტუციასთან დაკავშირებით ის პროცესი რაც კარგი იყო თავისთავად ახალი თვისობრივად ახალი ინსტრუმენტით ასე ვთქვათ გაეძლიერებინა გამოეყენებინა ეს მექანიზმი არ გამოვიყენეთ ყველამ ერთად შეიძლება მეც დავაკელი უფრო ხმამაღლა უნდა მეთქვა პრეზიდენტისთვის ხო არ ვიცი ვერ გეტყვით მაგრამ ფაქტია რომ დღეს გქონს აი ეს მოცემულო როდესაც ვსაუბრობთ დემოკრატიაზე შეზღუდულ პირობებშიც კი აი არაერთი ინსტრუმენტი არის მაგრამ ინსტრუმენტები ცალკეა და ჩვენ უფრო საუბარი გვხიბლავს და აი ამ ხიბლში ვართ წასულები არ ვიცი რამდენი წელია დღევანდელი ჩანაწერიდან ყველაზე შემაშფოთებელი რა არის აი ამ ჩანაწერიდან რაც დღეს გავრცელდა და რაც ცოტა რო გრჩება და ამიტომ გადავედი ესე მოულოდ უეცრად ამ სხვა თემაზე საჯაროდ თქვი და უნდა გავიმეორო კვლავ მიუხედავად იმისა რომ ყველა ორივე ეგრეთ წოდებულ ორივე სერია არ არის იმიტომ ორივეს რამდენიმე სერია ქონდა არა ორივე მიმართულება კია ორივე სერიალში სხვადასხვა სერიალში ასე ვთქვათ ყველა მთავარი ფიგურანტების მიერ ნათქვამი ყველა სიტყვა არის შემაშფოთებელი ჩემთვის როგორც მოქალაქის მაგრამ განსაკუთრებით აი რამაც შემაშფოთა არა შემაშინა უკვე დავინახე რომ სახელმწიფო რაღაც უკვე აღარ არის ჩემი სამშობლო სახელმწიფო შეიძლება სულაც აღარ იყოს 90-იანებში რომ დავბრუნდი ისეთი რა მაქვს ხედულობაში რომ შესაძლოა აქ ჩვენთან ახლა ჩვენ რო ვსაუბრობთ არსებობენ შეერაღებული ან რაღაც ძალოვანი, კვაზიძალოვანი გაერთიანებები, რაც დემოკრატიასთან და სახელმწიფოებრიობასთან შეუთავსებელია. მაშინ, როდესაც მთელი ეს ძალოვანი აპარატი ხელისუფლება იმისთვის არის, რომ ჩვენ მოქალაქეები დაგვიცვას და ესეთი რაღაცები აღკვეთოს. თუმცა ესენი პარალელურად თანაარსებობენ, შეიძლება თანაარსებობდნენ. ეს სახელმწიფოებრიობის დასასრულის დასაწყისია და მე არ მინდა დასასრულს მოვესწრო ჩემ ცხოვრებაში. და ყველაზე მეორე მნიშვნელოვანი მომენტი კიდევ, როდესაც ამას
პარლამენტში მყოფი ძალები უწოდებენ მოგონილს და არ აღიქვამენ სერიოზულად ამ პრობლემას. დღესაც კი ასეთი კომენტარები ისმის, რომ ეს არ არის მართალი, ეს არის მოგონილი და ასე შემდეგ. დღესაც ამ კომენტარებს ვისმენდი მართველი ძალის მხრიდან და მათ მაგრამ ეს არ არის სწორი გზა და უპერსპექტივოც ძალიან კარგად იციან და მერწმუნეთ, რომ აი ამ საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ უფრო მძიმე დროება ელის მართულ პოლიტიკურ ძალას, მათ შორის აი ამ ყველაფრის გამო, რასაც ეხლა ასე ვთქვათ, თვალყურს ვადევნებს და არ ხდება სათანადო რეაგირება მათზე, ვიდრე დღეს. უფრო უარესი ელის დარწმუნებული, მათ შორის პარტიის შიგნითაც კი, პარტიის შენარჩუნება ჯერ ისევ აქტუალური იქნება მათთვის და სერიოზული პრობლემად დარჩება 2020-მდე. ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, უნდა დავასრულოთ საუბარი, კიდევ ბევრ თემაზე ვერ მოვასწარით, თუმცა ალბათ არჩევნებისთვის დამახასიათებელია, როდესაც ბევრი რაღაც ერთდროულად ხდება, რაზეც გვიწევს მსჯელობა. ჩვენს მსმენელებს შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამართალმცოდნე ლევან ალაფიშვილი, ვინც პირდაპირ ეთერში ვერ მოგვისმინეთ, ტრადიციულად ჩვენი ჩანაწერი მოისმინეთ პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე. ნახვამდის 4 შაბათს ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა.